საქართველოს პრეზიდენტი დღეს ყაზბეგს ესტუმრა დაბა სტეფანწმინდაში მიხეილ სააკაშვილმა 151 ნომრიანი ახლად გახსნილი სასტუმრო რუმს ყაზბეგი დაათვალიერა. სასტუმროს მშენებლობაზე 200 სპეციალისტი იყო დასაქმებული. ამჟამად კი სასტუმროში 90-მდე ადამიანი მუშაობს, რომელთა შორის უმეტესობა ადგილობრივი მცხოვრებლები არიან. სასტუმრო რუმს ყაზბეგი მთლიანად ქართული ინვესტიციით აშენდა. აქ გადმოვა 100,000-ობით რუსი, აი მარტო ამ სასტუმროს კურსში. და რომ დახავე, რომ ესეც საქართველოა, მე აქეთ ყაზბეგში ვღარ გზებს გადმოვიყვანთ, ეგ გვირაბი თბილისთან რომ დაკავშირდება და გვირაბზე უკვე პრაქტიკულად ფული მოძიებული გვაქვს. და რეალურად მიმოსვლა დაიწყე ყველაფერი, ძალიან გაუჭირდებათ ახალი ავანტურის გაკეთება რუსებს საქართველოს.